მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირ ჩართვები. პროგნოზები, ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოჟოძენ ტარო, ტაროს გაშლა, ოჟოძენ ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა, მისი ფიქრები, მისი ინტერესი, რამდენად ერთგულია ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად, აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა, თქვენი გრძნობები, მისი ფიქრები, მისი გრძნობები, მისი ინტერესი, რამდენად ერთგულია. აბა ვნახოთ, პირველი ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვსაუბრობ. აბა ვნახოთ. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? როგორ ხედავთ თქვენ თქვენს ურთიერთობას ოშოძენ ტარო? რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, ეს რაღაც სხვა არის თქვენს ცხოვრებაში, ძალიან განსაკუთრებულად სხვა. შეიძლება ითქვას, რომ აი ამ პიროვნებამ შემოიტანა თქვენს ცხოვრებაში რაღაცა განსაკუთრებული ბედნიერება. ეს არის ახალი ხედვა, ახალი გრძნობები, განსაკუთრებული გრძნობები. ამ გრძნობებთან ერთად იცით რა მოხდა თქვენს ცხოვრებაში? რაღაც განახლება, განახლება როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურადაც. თქვენ აღარ ხართ ის, რომელიც იყავით, ვთქვათ, რამდენიმე თვის წინ. იმდენად დიდი ზეგავლენა მოახდინა ამ პიროვნებამ თქვენს აი გრძნობებზე, თქვენს ემოციებზე. მაგრამ ეს არ არის, მინდა გითხრათ, ძალიან დამშვიდებული ურთიერთობა. რაღაცნაირად სევდიანი, სევდა დაყვებათან, სევდა. იყო რაღაცა პერიოდი, როცა თქვენ ძალიან ისეთი გამარჯვებული იყავით ამ ურთიერთობაში, მაგრამ ეს ურთიერთობა არ აღმოჩნდა ისეთი, როგორც თქვენ გეგონათ. არ აღმოჩნდა ისეთი უწყინარი. ნახოთ აბა, ახალ ხედვასთან დაკავშირებით ვნახოთ, რამდენად კარგად იმოქმედა ამ ურთიერთობამ თქვენზე. აი ნახეთ, ამ ურთიერთობამ თქვენ გადაგადგმევინათ ძალიან ისეთი დაუფიქრებელი ნაბიჯები, ძალიან წინ დაუხედავი ნაბიჯები. მთლიანად დაგიმორჩილათ თქვენ ამ ურთიერთობა. როგორც ბავშვი შეიძლება მოატყუოთ რაღაცა ისეთი სატყუარათი. თქვენი მწუხარება რასთან არის დაკავშირებული ამ ურთიერთობაში, ნახოთ აბა. თქვენი მწუხარება, რატო ხართ ასე დაფიქრებული, რა არ გაკმაყოფილებთ თქვენ ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აბა რა არ გაკმაყოფილებთ? კიდევ ერთხელ მტკივნეული გამოცდილება, კიდევ და კიდევ, მაგრამ ღვთისმფარველობა გაქვთ აქ. მისი გრძნობები ნახოთ, მისი გრძნობები. თქვენი ეჭვიანობა მოვიდა, მაგრამ სხვათაშორის არც თუ ისე უსაფუძლო ამ პიროვნებასთან. თქვენი ეჭვიანობა. ვნახოთ მის ცხოვრებაში აბა სხვა ქალბატონი. იცით რა არის ეს სხვა ქალბატონიც? არაბედნიერებს თორემ, იყოს რა, ესეც არაბედნიერებს მას, თუმცა არის ვიღაც და სრული ბედნიერებისთვის მას კიდევ აკლია რაღაც. რაც შეეხება აი ამ მოკლე წარმატებას, რაც თქვენ ქონდათ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, საწავიდა ეს წარმატება. საწავიდა, ეს იყო ძალიან ხანმოკლე წარმატება და ხანმოკლე ბედნიერება, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობაში. მაგრამ რა არის იცით? ამ ურთიერთობამ თქვენ დაგანახათ რაღაც ძალიან ბევრი რაღაც, ახალი ხედვა. ახლებურად დაგანახათ თითქოს რაღაც, იცით? და თქვენ, რომელიც ადრე თითქოს მიძინებული იყავით, აი ახლა რაღაცნაირად
გაახილეთ თვალი და ბევრი რამის დანახვა შეგიძლიათ, ეხლა ადრე ეს არ შეგეძლოთ. თქვენ გჭირდებათ რა ეხლა? აი გაფრთხილებთ ოშოძენ ტარო, რომ გამოიჩინოთ სიფრთხილე და თუ საჭიროა დიპლომატიაც კი ამ ურთიერთობაში და რატო? ნახოთ, სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ აი ამ ურთიერთობა, ნახოთ. ურთიერთობა, რომელიც არც ისეთი იცით რა არის, ერთი წამით. არც ისეთი უწყინარია, მინდოდა მეთქვა. არც ისეთი უწყინარია და უცბად სიტყვა ვერ გავიხსენე. უწყინარი. არც ისეთი უწყინარი არ არის, როგორც ჩანს. რაღაცნაირად აი ჩუმისევდა დაყვება ამ ურთიერთობას, რაღაცნაირი ვერაგული სევდა, რომელიც რაღაც თითქოს ძირს უთხრის ამ თქვენს კავშირს, ამ თქვენს სიყვარულს, ამ თქვენს ურთიერთობას. თქვენი იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და თქვენი გრძნობები ჩანს და მინდა გითხრათ, რომ იცით რა არის, თქვენ ვერ აკონტროლებთ ამ ურთიერთობას, არ შეგიძლიათ ამისი გაკონტროლება, რაც არის ეს არის. თქვენ ვერაფერს ვერ შეცვლით, უძლური ხართ. თუ ეს ურთიერთობა მიდის რღვევისკენ, თქვენ ვერაფერს ვერ შეცვლით. აქ ისეთი სიტუაცია. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო, იქნებ ეს არ არის თქვენი ბედი. რას გირჩევთ აბა ტარო, ვნახოთ. თქვენ გჭირდებათ განთავისუფლება. ამოვიდა ორივე შემთხვევაში გიზოსები. გჭირდებათ განთავისუფლება, რომ განთავისუფლდეთ ამ ურთიერთობიდან. ძალიან გძგუნავთ თქვენ, აი ეს ფიქრები, სულ გამუდმებული დაძაბულობა, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. რატომ? რადგინდათ ასეთი ურთიერთობა, ხო? რადგინდათ? და რას გირჩევთ ოშოძენ ტარო? მიიღებთ თუ არა რაღაც მოკლე პერიოდში აი ამ გამოცდილებას, თქვენ უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. ეს არ არის ისეთი მთლად, როგორც გითხარით, უწყინარი ურთიერთობა და ძალიან განსხვავდებით ერთმანეთისგან, მინდა გითხრათ. ძალიან. თქვენი სუფთა ემოციები და მისი ცეცხლოვანი ემოციები, გესმით? თქვენ სულიერების დონეზე ის კი ცეცხლია, მიწიერია. და აი ძალიან უნდა უფრთხილდეთ მას. უბრალოდ არ გინდათ. რაღაც აი აქ ესეთი ინფორმაცია. მოდით ვნახოთ ახლა მომავალს, როგორ ხედავს ასეთ ინფორმაციაზე, არ მინდა დავასრულო, როგორ ხედავს თქვენს მომავალს ოშოძენ ტარო. ვნახოთ. ეს დამღრელი ურთიერთობა, რომელიც კარგახანს გრძელდება და ეხლაც გრძელდება, ცოტა არ იყოს დაქლით და გამოგფიტავთ ემოციურად. მაგრამ ნახეთ, ყველაფერი კარგად იქნება. აი თქვენ ნახულობთ თქვენ თავში რაღაცა ძალებს. არ ვიცი, ეს თქვენი საყვარელი საქმიანობა თუ რა არის. თქვენი შემოსავალიც გექნებათ, ფინანსური შემოსავალი. და აი ნახეთ, გაქვთ რაღაც ისეთი სიბრძნე, თანდაყოლილი ბუნებრივი სიბრძნე, რომ აი ამ სტრესისგან, საერთოდ ზოგადად ძალიან ძლიერი სტრესისგან, რომ არ გადაიწვათ, გესმით, რომ არ დაიტრგუნოთ, რომ არ დაზიანდეს თქვენი ნერვული სისტემა. თქვენ გაქვთ აი ასეთი თვითშემუშავებული რაღაცა მექანიზმი, არ ვიცი, სამყაროსთან ხართ დაახლოებული, მედიტაციებს ატარებთ თუ ლოცვებს თუ რა არის, თქვენ ახდენთ აი ამის განეიტრალებას, აი ამ სევდა თუ ნევროზია თუ რაც არის, ამის განეიტრალებას. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. და როგორ ხედავს აბა თქვენს მომავალს? აი მაგალითად 6 თვის მანძილზე როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენი კმაყოფილება აბსოლუტურად ყველა დონეზე. როგორ ჩანს, სხვა ვარიანტი გამოჩნდება, რომელიც თქვენ დაგაკმაყოფილებთ ყველა დონეზე, აგრეთვე ფინანსურადაც კმაყოფილება ჩანს თქვენი ჩემოკარგო. უახლოვესი 6 თვე, აი ნახეთ, გადასარევი ინფორმაცია მოვიდა პირველი ვარიანტისთვის. აი პირველი ვარიანტისთვის გადასარევი ინფორმაცია, თქვენი კმაყოფილება შეიძლება ბედნიერება. აი როგორც მიწიდან
ენერგია, მიწის ენერგიასაც ღებულობთ, კოსმოსის ენერგიასაც ღებულობთ, ორივე მხრიდან, ღვთისმადლით და აი ენერგეტიკული არხები, იან და ინის ენერგიების შერწყმა და რაც შეეხება აქ, ნახეთ, ბედნიერება, რომელიც აი მენტალურ დონეზე გაბედნიერებთ თქვენ. წარმატება. დამსახურებულად მიღებული წარმატება, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ ეს ორი არკანი როგორც პროგრამა. ეს რაც შეეხება პირველ ვარიანტს. მეორე ვარიანტი. საუბრობთ ასეთ თემაზე, შეგახსენებთ. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? მისი ფიქრები. რამდენად ერთგულია თქვენი ფიქრები მის მიმართ? რამდენად თქვენია ეს ბედი? ნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერზე, რა პასუხი აქვს ოშო წინტაროს თქვენთვის? აბა ნახოთ. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? მეორე ვარიანტი. აბა როგორ ხედავთ ეხლა ამ თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს ოშო ძენტარო? ეს არის კარმული ურთიერთობა. ოპოპოპო, ეს არის სუფთა კარმული ურთიერთობა. გახრჩობთ ეს ურთიერთობა თქვენ. ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ. რატომ არის აი აქ თითქოს წინაპრები გიშლიან ხელს აი ამ ურთიერთობაში? გაფრთხილებთ თქვენი წინაპრების სულები, გაფრთხილებენ ამ ურთიერთობასთან, დიდი სიფრთხილისკენ მოგიწოდებენ. აბა ნახოთ მისი გრძნობები არის ძალიან მწირი და ნუ რაღაცა გეგმები აქვს თქვენთან მიმართებაში. აბა თქვენი გრძნობები ვნახოთ მის მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენ აბსოლუტურად დაბნეული ხართ მის მიმართ, აბსოლუტურად დაბნეული და არ იცით რას აკეთებთ. როგორ გრძნობთ თას მასთან? მოგწონთ თქვენ მასთან ურთიერთობა? დაბნელებული გაქვთ გონება, შეიძლება ითქვას. აბა რისი მოტანა შეუძლია მას თქვენთვის? მან შეიძლება თქვენ დაგაფიქროთ, რომ რატომ ხდება ესე, რაც ხდება, რაღაცა მიმართულებით, აი ეს სიტუაცია თქვენ დაგაფიქრებთ. მაგრამ იცით რა არის? აი ამ არკანიდან მინდა გითხრათ თქვენი ფიქრები, რატომ ხართ აი ასე, რატომ მიდის ყველაფერი ასეთ ნაირად, რატომ არის ის თქვენს მიმართ აი ასე გამშვალული? მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ, იცით, უფრო ბედნიერს, უფრო რაღაცა კარგს, რაღაცა თითქოს იკეტებით აი ამ ურთიერთობაში და თქვენ გონიათ, რომ ეს არის და მორჩა, ამის იქით გზა ჩაკეტილი გაქვთ. რატო ფიქრობთ ასე? რატო აქცევთ თქვენ ზურგს თქვენს ბედნიერებას? რატომ ხართ მაინც და მაინც აი ამ ჩაკეტილ წრეში და რატომ არ გინდათ რომ გაარღვიოთ? მორალურობა? რომ არ გინდათ სხვა და მერე კიდე სხვა? მაშინ ასე უნდა ინერვიულოთ? ურთიერთობა, რომელსაც მხოლოდ ტკივილი მოაქვს თქვენთვის, რად გინდათ? კი ბატონო, გრძნობები გასაგებია, მაგრამ ამ გრძნობებს ხომ არ უნდა შეეწიროთ? ნახოთ, რამდენხანს გაგრძელდება ეს გრძნობები კიდევ და რას მოგიტანთ ეს გრძნობები თქვენ? რას მოგიტანთ? აბსოლუტურად მიყვებით დინებას, ცხოვრებისეულ დინებას და თქვენ თითსაც არ ანძრევთ იმისათვის, რომ რაღაცა გაუმჯობესოთ თქვენი ცხოვრება. რას მოგიტანთ თქვენი აი ეს ურთიერთობა? აი ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ იმას, რომ უბრალოდ ვისთანაც გაქვთ თქვენ ეხლა სასიყვარულო კავშირი, უბრალოდ ეს ერთ მშვენიერ დღეს მოირგებს ძალიან კარგად, ლამას ნიღაბს და დაიწყებს თამაშს. თუ არა აქვს უკვე მორგებული, შეიძლება აქვს უკვე მორგებული და ძალიან დიპლომატიურ თამაშს დაიწყებს თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს მე. თქვენ გიცავთ ამ პიროვნებისგან უზენაესი ძალები? გიცავთ? აი იცით როგორია, ძალიან ლამაზ
ლამაზი ურთიერთობები გაჩვენათ თქვენ ამ პიროვნებამ და გონებად დაგიბინდათ და დაგაბნიათ. ეს იყო რაღაც ისეთი აღმაფრთოვანებელი სიხარული, რომ თქვენზე ბედნიერი მენგონი ადამიანი არ გეგონათ, რომ დაიარებოდა. ნახოთ, სადამდე მიგიყვანათ, აი ამ ურთიერთობამ. ამ ურთიერთობამ მიგიყვანათ სულის და ხორცის ტკივილამდე. აი იცით რა, როგორ არის. თქვენ გჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება, მე მგონი. იმდენად ხანგრძლივად ხდება აი ეს თქვენი დათრკუნვა აი ამ ურთიერთობით, რომ თქვენ ალბათ დაგჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება. აი ნახეთ, დროულად უნდა აიყვანოთ თქვენი თავი ხელში, გააკონტროლოთ თქვენი ნერვები, თქვენი ემოციები, ვინაიდან ამან შეიძლება დააზარალოს თქვენი ნერვული სისტემა. ნახოთ აბა, როგორ მოხდება ახლა ამისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. თქვენ გაიყვანთ ამას, ნახოთ აბა, და შემოდის თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება, ჰარმონია. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ბოლომდე სწავლობთ კიდევ სწორი ნაბიჯების გადადგმას. არა, თქვენ კიდევ არ სწავლობთ ამას, სწორი ნაბიჯების გადადგმას. რაღაც ტაიმაუტ იგექნებათ, რაღაც ისეთი შესვენების, დაფიქრების, და მერე ისევ დგავთ რაღაც სულეური ნაბიჯებს და ისევ ღალატი. ესე იგი, თქვენ ხართ ტიპიური ის ადამიანი, ვინც შეცდომებზე ვერ სწავლობს, ხო? შეცდომებზე ვერ. ერთი შეცდომა, მეორე შეცდომა, მესამე შეცდომა. Ну, ალბათ ესე არის საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. სამყარო გიგზავნით ზედიზედ განსაცდელებს, გაკვეთილებს, სამყაროს მიერ გაკვეთილებს. თქვენ ავერა და ვერ აბარებთ ამ გამოცდებს. ერთხელ ჩააბარებთ, არა უშავს. და იცით რა ვფიქრობ, აი ბოლო გამოცდა, აი მაგალითად, ბოლო სამყაროს მიერი გამოცდა და აი ამაზე კიდევ ძალიან კარგი შეკითხვა გამახსენდა ახლა, ბოლო სამყაროს მიერი გამოცდა. როგორ ჩააბარებთ თქვენ? ნახოთ აბა, ერთი გამოცდა, მეორე გამოცდა, გამოჩდა და ახლა მაინტერესებს ბოლო გამოცდას როგორ ჩააბარებთ თქვენ. თქვენ ხომ იცით, რომ თუ ადამიანი განსაცდელებზე ვერ სწავლობს და გამოცდილებები თუ ვერ სწავლობს შკუას, ხო, მას მარცხი ელოდება. აი აქ ჩანს თქვენი ისევ ინტენსიური მოქმედება რაღაც თქვენი მიზნებისთვის, თქვენი სულიერი და ფიზიკური დაკმაყოფილებისთვის. გარკვეულწილად ჩანს აქ თქვენი გამოცდილება. აი ნახეთ, თითქოს რაღაც ფსიქოლოგიურად მწიფდებით, მენტალურად. მაგრამ მე არ ვიცი, აი აქ მართლა ეშმაკის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით თუ მაგიის ზეგავლენის ქვეშ. ვნახოთ, რამდენად ძლიერი პიროვნება ხართ თქვენ. ვნახოთ აბა, არა ხართ ძლიერი პიროვნება და ამიტომაც თქვენ ძალიან ადვილად ექცევით აი დემონის ზეგავლენის ქვეშ. დემონი ახლა რა მხედველობაში კი არ მაქვს მე კუდიანი და რქებიანი კაცი. უბრალოდ დემონი არის ყველაფერი ის, რის მიმართაც ვართ ჩვენ სუსტები, რაც ჩვენ ადვილად გიმორჩილებს. თქვენ ადვილად გიმორჩილებთ აი ესეთი რაღაც დემონური საკითხები, როგორც სექსი, ნარკომანია, ლოთობა, რაღაცა ისეთი მიდრეკილება, აი ესეთი სიამეების მიმართ. არა, აბა თქვენს თავს შეეკითხეთ თუ არა. და ბოლო გამოცდას აბა როგორ გითხრათ? ბოლო გამოცდას საკმაოდ მტკივნეული იქნება, აქაც დაკავშირებულია ინდა იანის ენერგიების შერწყმა და ეს იქნება საკმაოდ მტკივნეული გამოცდა. აბა ნახოთ, რას მიხვდებით თქვენ ამ განსაცდელისგან. მადლობა ღმერთს, რაღაცას ხვდებით. და ამოდის აი ესეთი არკანი, რომელიც ბოლოს და ბოლოს მიგახვედრებთ, რომ თქვენ არასწორი გზით დადიხართ. ყველაფერი ძალიან ლოგიკურად ვითარდება, ძალიან კარგად. უბრალოდ რა არის საწყენიცით, ამდენი განსაცდელი, ამდენი გამოცდა, ამდენი სულის ტკივილი არ უნდა დაგჭირდეთ, ხო? რაღაცამ უნდა შეგაჩიროთ რაღაც დროულად. მაგრამ
მაგრამ აქ ნათქვამი აქ ესეთი რაღაცა ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. თქვენ ცხოვრებაში არ ხდება ისე რომ ვთქვათ არასდროს. არა. ხვდებით. ხვდებით რაღაცას. აუცილებლად ძალიან კარგადაც ხვდებით. გვიან, მაგრამ ხვდებით. მიხვდებით ამ ყველაფერს და აცნობიერებთ. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ძალიან საინტერესო, ძალიან ლოგიკური. განვითარებით. და ჩემი რჩევა არის ესეთი, რომ გახდით ცოტა ესეთი მორწმუნე და სამყაროსთან ახლოს დადეგით, ხო? გამოგადგებათ ეს თქვენ, უფრო მეტი მადლი გადმოვა სამყაროდან. და ეცეთ რა არის, თქვენ რომ გაგახსენდებათ სამყაროს, სამყაროსაც გაახსენდებით თქვენ და აღარ გაგიმეტებთ აი ასე, ასეთი თამაშებისთვის, რომ ვიღაც შავმა ძალებმა რომ ისარგებლონ თქვენი თქმით. აღარ გაგიმეტებთ სამყარო ასეთი განსაცდელებისთვის. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი, როგორ ხედავს მეორე ვარიანტს, რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა, მისი ფიქრები და რამდენად ერთგულია ის. ნახოთ. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა. Ну, а თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის თქვენი რჩეული? თქვენ ბედნიერად გხსნობთ მას მასთან თავს. გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ თქვენ რაღაც ენერგიებსაც კი იღებთ მისგან, რაღაც ისეთ, რომელიც თქვენ გეხმარებათ საქმიანობაშიც და რაღაცა რო გააკეთოთ, აი, როგორ გითხრათ, იცით, გავსებთ. გავსებთ ეს პიროვნება თქვენ. ვნახოთ ახლა რამდენად როგორი გრძნობები აქვს მას თქვენს მიმართ? მას თქვენს მიმართ. აი ახლა ამ ეტაპზე ჩანს ესე. ორი განსხვავებული ენერგია, ცეცხლოვანი და წყლის ენერგია. ცეცხლოვანი და წყლის. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ახლა? ცეცხლი და წყალი ერთად. როგორ წარმოგიდგენიათ? ამ ცეცხლ შეუძლია წყალი აადუღოს, ხო? ანუ აქედან დასკვნა გამოვიტანოთ, რომ ის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება მოქმედებს თქვენზე. ისმით, ესე იგი თქვენს გააქტიურებას ახდენს. მაგრამ ეხლა მეორე ვარიანტიც არის. თქვენ შეგიძლიათ, რომ ის ჩაახშოთ. თქვენ უფრო მენტალურად განვითარებული ხართ, გესმით? თქვენ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მისი ჩახშობა. ის არის მხოლოდ კატალიზატორი. მას შეუძლია მხოლოდ თქვენი გააქტიურება, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მისი ჩახშობა, გესმით? აი ორივე ფლობთ რაღაც ისეთ ენერგიებს, რომ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გაანადგუროთ ერთმანეთი. თუ მოინდომებთ, თუ მოისურვებთ. თქვენ შეგიძლიათ უფრო მტკივნეულად სულიერ დონეზე გაანადგუროთ ეს. და მას შეუძლია ძალიან ისე რადიკალურად ფიზიკურ დონეზე. მას შეუძლია როგორც მენტალურად, ასევე ფიზიკურ დონეზედაც გაგანადგუროთ. დაუნდობლობის მიხედვით თქვენ ხართ დამთმობი. ის არა. ის არ დაგინდობთ. ამიტომ ფრთხილად იყავით. ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ კრავი. ის არის მგელი. ფრთხილად იყავით. სიყვარულში კი ბატონო, სიყვარულში კარგია. აი აქ ჩანს ესეთი ძალიან ისეთი ცეცხლოვანი სიყვარული. და გულიანი სიყვარული. ვნახოთ აბა როგორ ჩანს პერსპექტივა ამ სიყვარულის. აქ ამოვიდა ესეთი შავი არკანი და ზოგადად შავი ფერის არის დაფარული ფერი, აქ იგულისხმება ყველაფერი და არაფერი. ან პირიქით არაფერი და ყველაფერი. ყველაფერს მოიცავს ეს, ხო? ყველაფერს მოიცავს, რაც ასოცირდება შავთან. აბა ვნახოთ. გარღვევა. ურთიერთობა, რომელიც დამთავრდება რაღაც აი ესეთი ძალიან ისეთი არითი იცით, ეხლავე მოვიფიქრებ. რაღაც აი ვულკანი რომ არის, რაღაც ესეთი ვულკანი რომ ბოლავს და შემდეგ ამოხეთქავს. გესმით? რაღაც აი ესეთი სიტუაცია. როგორ ხედავს ოშო ძენტარო ამ ურთიერთობას?
ამ ურთიერთობას. მადლობა ღმერთს, რომ სამყარო თქვენთვის მუშაობს. ვნახოთ სამყარო როგორ გიდგას თქვენ, როგორ გიდგათ. თქვენ გაფრთხილებთ, ისევ კარმული არკანი ამოვიდა, გაფრთხილებენ წინაპრები, რომ სახიფათო ურთიერთობა და ფრთხილად იყოთ ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. ვნახოთ აბა რამდენად გაიზიერებთ თქვენ აი ამ გაფრთხილებას. გარდაუვალი მოხდება. თქვენ ეფლობით მთლიანად აი ამ გრძნობებში. და აბა ვნახოთ აი ეს მეგობრულობა რამდენად ნამდვილია ამ ურთიერთობაში. თქვენთან ძალიან ეს მეგობრობა ამოვიდა, აი ამასთან დაკავშირებთ და ახლა გეტყვით რასთან დაკავშირებთ. თქვენთან არის ძალიან მეგობრულად თქვენი მფარველი ანგელოზი. ეს უნდა გააცნობიეროთ. თქვენ არ გტოვებთ. სადაც ხართ, ყველგან არის თქვენს გვერდით. მიაქციეთ ყურადღება, მიაქციეთ ყურადღება მინიშნებებს. აბა ვნახოთ, როგორ დაგეხმარებათ თქვენი მფარველი ანგელოზი. დაგეხმარებათ ჩემო კარგო, დაგეხმარებათ თავის დროზე. იმედია, რომ გვიანი არ იქნება. Ну, რაღაცა იცით რა არის ორივე ვარიანტში. აი, ამოდის როგორი ურთიერთობები იცით? იცით რა არის? ახლა ძირითად შემთხვევაში ესეთი, როგორც რა ვთქვი, ძირითად შემთხვევაში უფრო უმრავლეს შემთხვევაში ეს გრძნობები, დიდი გრძნობები ხომ მტკივნეულია. არის დაკავშირებული ემოციებთან. არის დაკავშირებული ემოციებთან, მტკივნეულ ემოციებთან, ჩხუბთან, კინკლავობასთან, დაშორებასთან, მერე ისევ შერიგებასთან, გაქცევასთან, გამოქცევასთან, ისევ შერიგებასთან, ზოგჯერ გალაწუნებასთანაც. მაგრამ მაინც ერთად არიან. მერე ისევ შორდებიან, ისევ რიგდებიან. ხო, რაღაცა არის ესეთი სიტუაცია ჩანს. აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? აი მოკლედ, თქვენ ჩაფრენილი ხართ ამ პიროვნებაზე. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? რას წარმოადგენს ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? რას წარმოადგენს? ეს ადამიანი თქვენ გინელებთ ცხოვრებას, ანელებს თქვენი ცხოვრების დინებას. გესმით? რა თქმა უნდა, რაღაცას ხვდებით თქვენ. ეს არის კარმა ურთიერთობა, ნახეთ, ჩანს დიდი სიყვარული ფიზიკურ დონეზე, მენტალურ დონეზე, მაგრამ ფიზიკურ დონეზე უფრო. შეყვარებულები ამოვიდა. აქ ჭარბობს უფრო რაღაცა ისეთი ცეცხლოვანი ფერები, ენერგიები. და რას მოგიტანთ ეს პიროვნება? რას მოგიტანთ ეს პიროვნება? ძალიან მაღლა დაფრინავთ, ჩემო კარგო, ძალიან მაღლა. გაწონა სწორდით. მხოლოდ ამას გირჩევთ. ვნახოთ, რას გირჩევთ თქვენ ოშოძენ ტარო. ოშოძენ ტარო გირჩევთ, რომ იყოთ ზომიერებაში, იყოთ გაწონასწორებულობაში და ნუ იმყოფებით ილუზიის მიღმა. როგორ გესახებათ თქვენ ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ, როგორ გესახებათ თქვენ ეს ურთიერთობა მომავალში. ამას არ აქვს ამ ურთიერთობას პერსპექტივა. ეს თქვენც იცით. თქვენც იცით და ძალიან კარგად უצვით ეს, რომ ამას არ აქვს პერსპექტივა. ორივემ იცით ეს. ორივემ. შეიძლება ითქვას, რომ არც გაწყობთ თქვენ ერთად ყოფნა, სულ ერთჯერ გვერდს ყოფნა. თქვენ ესე ხართ უფრო კარგად, ვიდრე ერთ ოჯახად იქნებოდით. თქვენ ამას ძალიან კარგად აცნობიერებთ. აბა ვნახოთ ახლა ჩვენ რამდენად ერთგულია ეს ადამიანი თქვენთვის. სხვათაშორის იცით, არ ვიცი ეს ადამიანი მაზოხისტია თუ ვინ არის, თქვენს გარდა არავინ არ ყავს. მხოლოდ თქვენ ხართ მისთვის და საკმაოდ მკაცრია და დესპოტი. თუ დასჭირდა თქვენ გაგანადგურებთ. ძალიან ფრთხილად იყავით ამ ადამიანთან. მაგრამ ზოგადად აბა მისი გრძნობები არის ძალიან სავსე, რაღაც იმითი იცით, აი გეტყვით ახლა, ნეგატიური შეგრძნებებით, ნეგატიური რაღაც არიხსნება, ჩაგეტილია რაღაც ისეთი აზრებით, ენერგიებით, ნეგატიური ენერგიებით. მას თქვენი იმედი აქვს. თქვენი იმედი აქვს, თქვენ არ მიატოვებთ. მაგრამ თქვენ გიღირთ ასეთი ადამიანი, რომელსაც წინ მიუძღვით.
და გზას უკვალავთ. იმ დროს როცა თქვენ უფრო მეტად გჭირდებათ გზის გაყვალა. აი ნახეთ, ბედის ბორბალი, ეს თქვენი ბედია, ეს ადამიანი. თქვენი ბედია, ასეთია თუ ისეთია, თქვენი ბედია. არავითარი მაგია აქ არ არის, უბრალოდ აქ თქვენი წინაპრები, აი ეს კარმული კარტი ამოვიდა, თქვენი წინაპრები, წინასიცოცხლეები, ასე ვთქვა, წინასიცოცხლეები რაღაც გაფრთხილებით შემოვიდნენ, რომ ეს არ არის ძალიან ესეთი მსუბუქი ურთიერთობა, გესმით, რთული ურთიერთობა, რთული. რამდენადაც თქვენ ორივე ხართ რთულები, არა ხართ მარტივი ადამიანები, რთულები ხართ. ახლა მე მაინტერესებს, იცით რა მაინტერესებს თქვენთვის ახლა? მომავალი როგორ გესახებათ, როგორ ხედავს მომავალს ოშოძენ ტარო, თქვენს მომავალს, აი მაგალითად მომდევნო წელს, როგორ იქნებით? მომდევნო წელს. მომდევნო წელს. მომდევნო წელს ნაწილი, რაღაცა ნაწილი, წლის რაღაცა ნაწილი იქნებით ისევ აი ამ ურთიერთობაში, ხოლო შემდეგ შედარებით მსუბუქდება. აი ნახეთ, უფრო მეტი ჰარმონია შემოდის თქვენ ცხოვრებაში და უფრო მეტი ბედნიერება, სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე, რაც ამდენი ხანი ძალიან გენატრებათ, ძალიან ძალიან გენატრებათ სულიერი სიმშვიდე. ისეთ ამ ურთიერთობას თავისი ხიბლი აქვს, როგორ არის რაღაცა გრძნობები, სიყვარული და აი შეიძლება ეს სიყვარული თქვენ ბევრამეს გატანინებთ რა, ბევრამეზე ხუჭავთ თვალს, მაგრამ ძალიან გხლით, ძალიან გფიტავთ. აქ გონი იყო ერთი არკანი, სადაც ძალიან გფიტავთ, ხო? აქ იყო სადღაც გიწამეთ. აი ეს არკანი, ძალიან გფიტავთ ეს ურთიერთობა. და აი ეს უკვე მომეწონა, რომ თქვენს მომავალს ხედავს აი ესეთ ბედნიერს. შეიძლება აქ ჩან, შეიძლება აბა ნახოთ თავის დაღწევა რამდენად ჩანს ამ პიროვნებისგან, ან შეიძლება იცით უფრო რაღაც ისეთ ეტაპზე გადადის თქვენი ურთიერთობა, როცა უფრო კუაზე მოდის ეს პიროვნება, აღარ გზაბავთ ისე. აბა ნახოთ რა ეტაპზე გადადის თქვენი ურთიერთობა. მე მგონი რომ აქ ჩანს ამ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, ან არის მეორე ვარიანტიც კიდევ, რომ სხვა ეტაპზე გადადიხართ თქვენი ურთიერთობა, გადადის რაღაცა სხვა ეტაპზე, რაღაც ურთიერთდათმობის, რაღაცა კომპრომისის, რაღაც ურთიერთგაგების. აი ნახეთ, ურთიერთგაგების გაგება, უფრო მეტი გაგება გაქვთ, შეიძლება აი ესეც არის. რაღაც ახალი ხდება თქვენს ურთიერთობაში, რაც ამდენ ხანს არ იყო, და ეს ძალიან იმოქმედებს კარგად, პოზიტიურად იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. მოკლედ, აი ეს სამი რაღაცა, სამი არკანი ძალიან კარგად მუშაობს. აი ნახეთ, სამი არკანი, ეს არის ბედის ბორბალი, ჰარმონიულობა და აი სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე დაგეუფლებათ. სულიერი სიმშვიდე. მიიღეთ ეს სამი არკანი როგორც პროგრამა და როგორც თქვენი მომავალი. აი ესეთ თქვენი პირადი ცხოვრება რაღაცა მიმართულებით დამშვიდდება. და იცით რა არის, ეხლა არ მინდა მოვლენებს გადავასრო და რატომ უნდა დაგაპროგრამოთ. არ არის გამორიცხული, რომ ეს პიროვნება გადიოდეს თქვენი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ისეთი სიმშვიდე დგება თქვენ ცხოვრებაში, გესმით, სიმშვიდე. რაღაც არ ამგონი ასეთნაირად მოეგოს გონს, რომ აი ესეთი ჰარმონია დადგეს მის ხელში. არ ამგონია, და აი ესეთი ჰარმონია რო დადგეს მის ხელში, რაღაც არ ამგონია. ამიტომ ჩემო კარგო, თქვენ თვითონ გადახედეთ ამ ურთიერთობას, რამდენად გიღირთ მასთან ყოფნა, გესმით, რამდენად გიღირთ. Ну да танჯვინებთ თავს და ну გაანერვიულებინებთ, ნურავის და ну იცით რა არის, ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის. რაღაც მენტალურ დონეზე უნდა განვითარდეს ადამიანი და პერიოდულად სამყარო გვიგზავნის რაღაც ესეთ გაკვეთილებს. თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება რაღაც სხვადასხვა მიმართულებით. რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის? აი ესე დასვით შეკითხვა.
რამდენად მნიშვნელოვანი ხართ ერთმანეთისთვის. Რა მოგიტანათ ამ პიროვნებამ, რაღაც სასიკეთო, რა მოგიტანათ, რა დაგანახათ. აი ესეთი შეკითხვები დაუსვით თქვენს თავს და აუცილებლად გექნებათ ამაზე პასუხები. უნდა გიღირდეთ თქვენ მასთან ურთიერთობა. Თუ არა და ნუატანჯვინებთ თავს და განაგრძეთ გზა. აი ესეთი იყო ჩვენი ოშოძენ დაროს ინფორმაცია ასეთ შეკითხვაზე. რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? მისი ფიქრები და რამდენად ერთგულია. დარო გაიშალა ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშოძენ დაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროსამყაროს განვითარება წარმატებისთვის. მადლობთ, რომ მიყურეთ. ეს ინფორმაცია, არ ვიცი ხა რამდენად რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, მაგრამ ვიღაცაზე აუცილებლად რეზონირდებოდა. მე თქვენ ვერ ხედავთ, ეს იყო საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. როცა თქვენს მიერ შედგენილი შეკითხვების საფუძველზე მოგაწვდით ტაროდან ინფორმაციას. აი ესეთი ინფორმაცია არის უფრო ზუსტი და უფრო ახლოს რეალობასთან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ და ის აპლიკაციებით წერია იქ, რომელ აპლიკაციებშიც მოხდება ჩვენი შეხვედრა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.